მე არ ვიცნობ სრულად მარტინ სკორსეზეს შემოქმედებას. მაქვს მისი რამდენიმე ფილმი ნანახი, თუმცა ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რომ რეჟისორის შესახებ კონკრეტული დასკვნები გამოვიტანო. დაახლოებით ერთი წლის წინ სრულიად მოულოდნელად ინტერნეტში წავაწყდი ფილმს, რომლის აღწერამაც ძალიან დამაინტერესა. ზოგადად მომწონს და მიზიდავს რელიგიურ მოტივებზე დაფუძნებული პროექტები, თუმცა ჩვენ და საუბედუროთ ამ განხრით ბევრი ფილმის ნახვა არ არის შესაძლებელი. Პირველი რაც თვალსა და ყურში განსხვავებულად მომხვდა, ეს იყო ფილმის დასახელება „სიჩუმე“, თითქოს მრავლისმთქმელი და თან ამავდროულად მეტად ამოუცნობი და იდუმალი. მოგვიანებით ფილმის ნახვიდან დიდი ხნის შემდეგ შევიტყვე, რომ სკორსეზეს თურმე იგივე დასახელების ნოველის ადაპტაცია შემოუთავაზებია. ახლა რაც შეეხება მოტივს, თუ რატომ გადაწყვიტა რეჟისორმა დასმულ თემაზე ფილმის გადაღება. ვისაც სიჩუმე ნანახი აქვს, აუცილებლად შეამჩნევდა, რომ სიუჟეტის დასასრულისკენ, ანუ საბოლოო აქტისკენ, მაყურებლის აზროვნება და პერსონაჟისადმი დამოკიდებულება ორად იყოფა. არ ვიცი ეს თქვენ შემთხვევაში როგორ მოხდა, მაგრამ მე ჩემი აზრით ძალიან ბევრი დრო დამჭირდა იმისათვის, რომ სწორ დასკვნებამდე მივსულიყავი და ახლაც გადაჭირდა რთულია ვთქვა, რამდენად ემთხოვა ჩემი შეხედულება სკორსეზეს ჩანაფიქრს. Am საკითხის ანალიზას დიდხანს მოუნდი და საბოლოოდ მივედი ერთ დასკვნამდე. Სწორედ ეს იყო სკორსეზეს ჩანაფიქრი. Მან შემოგთავაზა ერთი ფილმი, რომლის დახმარებითაც წარმოშვა უამრავი დამოუკიდებელი აზრი, შეხედულება, ახსნა და ინტერპრეტაცია. Სწორედ ამიტომ მოცემულ ვიდეოში მინდა გადმოგვცეთ ყველაფერი, რაც ჩემში ამ ფილმმა გააღვიძა და შექმნა. აქვე გაგაფრთხილებთ, რომ წინ სპოილერები ცავსი ანალიზი გველის, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩემი მოსმენა მათთვის არ არის რეკომენდირებული, ვისაც ფილმი ჯერ არ უნახავს. თავდაპირველად აუცილებელია ვისაუბროთ მთავარ სიუჟეტსა და პროტაგონისტების მისიაზე. ორ უმცროს მღვდელს პორტუგალიიდან ევალება იაპონიაში ჩასვლა და უფროსი მღვდლის ფერეირას მოძებნა, რომელიც იაპონიაში ერთი წლის წინ ქრისტიანების გასავრცელებლად და იესოს მოძღვრების ხალხისთვის გასაზიარებლად ჩავიდა. ბუნებრივია, უმცროსი მღვდლების მიზანი ფერეირას პოვნასთან ერთად ქრისტეს რელიგიის გავრცელებაცაა. ფილმში გამოყენებულია საკმაოდ ღრმაზროვანი და ზუსტი მეტაფორა. იაპონიაში ქრისტიანობის გავრცელების მცდელობა იგივე რაც ჭაობში ყვავილის გახარების მცდელობა. ამ ყველაფერში მაყურებელიც და პროტაგონისტებიც ეტაპობრივად სიუჟეტის მცდელობასთან ერთად მეტად და მეტად რწმუნდებიან. ახლა აუცილებელია განსაზღვროთ როდრიგესის პიროვნული მისია ამ მოგზაურობის დროს. რა თქმა უნდა, ჩვენ ზევით ჩამოთვალეთ ის ძირითადი მიზეზები, რატომაც ახალგაზრდა მღვდლები მიდიან იაპონიაში, მაგრამ თუ კარგად დავაკვირდებით როდრიგესის პერსონას, შევამჩნევთ, რომ მას აქვს კიდევ ერთი და შეიძლება ითქვას ყველაზე მნიშვნელოვანი მისია. ეს არის მისივე რწმენის, მოთმინებისა და ჭეშმარიტების გამოცდა. რა თქმა უნდა, როდრიგეს ისევე როგორც გარუპეს უყვართ ქრისტიანული რელიგია. წინააღმდეგ შემთხვევაში ასეთ სარისკო გადაწყვეტილებას ვერანაირად ვერ მიიღებდნენ, მაგრამ როდრიგესისთვის მნიშვნელოვანია საკუთარ თავს დაუმტკიცოს, რომ მზად არის ემსგავსოს ერთ და ჭეშმარიტ ღმერთს. ამის შემდეგ მღვდელი ფერეირას ფაქტორი პორტუგალიელებისთვის აგრეთვე მეტად ფასეული და მამოტივირებელია. იაპონიაში ყოფნის დროს მათ გონებაში გამოძერწილი ჰყავთ ქრისტიანობისთვის მოწამე მღვდელი, რომელმაც ჭაობში ყვავილის გახარება გადაწყვიტა. ფერეირას არსებობა უმცროსი მღვდლებისთვის ნებისმიერი წინააღმდეგობისა და დაბრკოლების გადალახვის საშუალებაა. მაშასადამე, თუ როდრიგესის მისია იესოს მისიაა, მას აუცილებლად დასჭირდება იუდა, რომელიც გახიდის თან არაერთხელ. მარტინ სკორსეზე ამ წრის შესაკრავად ფილმში ამატებს პერსონაჟს კიჩიჯიროს, რომელიც სწორედ იუდას ფუნქციას ითვისებს. ერთ სცენაში იგი 300 ვერცხლის ფასად ყიდის მოძღვარს, ხატს ფეხს უყოყმანოდ აბიჯებს და ჯვარსაც შეურაცხყოფს. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ კიჩიჯირო ყოველი უღმერთო ქმედების შემდეგ მღვდლისგან მიტევებას და შეწყალებას ითხოვს. როდრიგესის თავგადასავალი იაპონიაში ეს არის ბრძოლა როგორც ჩინაგან, ისე გარეგან სამყაროსთან. მაყურებელი მთელი ფილმის მსვლელობის განმავლობაში უყურებს ახალგაზრდა მღვდლის უსისხლო მოწამეობრივ გზას, რა ადგილებში უწევს დამალვა, ყველგან და ყოველთვის ინარჩუნებს სულიერ სიმტკიცეს და რელიგიურ მდგრადობას. ჩვენ თითქმის უკვე დარწმუნებულები ვართ, რომ როდრიგესის გზა მნიშვნელო არ იქნება და საბოლოოდ ვიხილოთ მისი და ფერეირას გაერთიანებას ქრისტიანობის სახელით ბრძოლაში, მაგრამ სკორსეზეს რადიკალურად განსხვავებულ შედეგზე გავყავართ. როდრიგესის და მღვდლის ფერეირას შეხვედრა ფილმის ერთ-ერთი საკვანძო და უმნიშვნელოვანესი ეპიზოდია. ახალგაზრდა ბიჭი
რომელსაც მღვდელი რწმენი ცეტანონად ჰყავს მიჩნეული, ხედავს გატეხილ და სულიერად დაცემულ ადამიანს, რომელიც ახლა იაპონურ სამოს ატარებს, იაპონური წესით ცხოვრობს და მათივე ღმერთისთვის ლოცულობს. სწორედ აქ იწყება როდრიგესის რწმენის ტრაგედია. რისთვის ჩამოვიდა ამ ქვეყანაში, რის მიღწევას ცდილობს და საერთოდ რას წარმოადგენს მისი პიროვნება. ფერეირა ბიჭის დარწმუნებას ცდილობს, რომ აქ ქრისტიანობა ფეხს ვერ მოიკიდებს, რომ მათი ყოველი მცდელობა იმ თავითო დამარცხებისთვის არის განწირული. თავდაპირველად ჩვენ ვხედავთ, რომ როდრიგესი საკუთარ პოზიციას მყარად იცავს. მიიჩნევს, რომ არც ერთი მოწამის სიკვდილი, რომელიც ქრისტესთვის დაიღუპა, არ იყო უმნიშვნელო და აზრს მოკლებული. ისინი კონკრეტული მიზნისთვის დაიხოცნენ. არა თქმა უნდა, არიან ისეთები, რომლებმაც უარყვეს რელიგია სიცოცხლის შენარჩუნების სანაცვლოდ. ახლა ჩვენ უნდა ვისაუბროთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, რომელსაც ეს ფილმი მოიცავს. ჩვენ ქრისტიანებს იესო ქრისტეს სახით გვაქვს ყველაზე დიდი რამ, რისი მოცემად შემოქმედ შეეძლო. მაცხოვრის გზა იმ თავითვე მსხვერპლისთვის და ამ გზით ჭეშმარიტების შეცნობისთვის იყო განკუთვნილი. იესო წამების, ტკივილის, შეურაცხყოფის, დამცირების მიუხედავად სწორხაზოვნად ასრულებს საკუთარ მისიას და კაცობრიობისთვის თავს წირავს. ქრისტეს მსხვერპლის ხილვისა და მისი გარდაცვალების შემდეგ ქრისტიანთა უდიდესი ნაწილი ბუნებრივია ზიზღითა და ბრაზით განშჯიდა იმ ხალხს, ვინც სიკვდილის შიშით მოგვიანებით ერთ და ჭეშმარიტ ღმერთს უარყოფდა, მაგრამ განაკი უფალი განშჯიდა მათ ამის გამო. განაკი ხმლისა და სიკვდილის შიშმა ისე შეცვალა მორწმუნეთა შინაგანი ბუნება, რომ მათ მომენტალურად გადაიყვარეს ქრისტე, ფიქრობ რომ არა. იმისათვის, რომ სიყვარულის ჭეშმარიტ გაღლივებასა და დამარცხებაში გავერკვეთ, მოდი ეს თემა ჯორჯ ორუელის შეხედულებითაც განვიხილოთ. ორუელის წიგნი 1984 ბევრ მნიშვნელოვან თემასთან ერთად საუბრობს სიყვარულის თემაზე. ავტორი ამ ყველაფერს მთავარი პერსონაჟების შორის გაღლივებული გრძნობის ფონზე გადმოგვწევს. სიუჟეტის ბოლო ნაწილში უინსტონს სატრფო მიმართავს შემდეგი სიტყვებით. ბუნებრივია ვერ ვციტირებ, მაგრამ შინაარსი მსგავსია. დიდი ძმის ხალხმა შეიძლება გაწამოს, დაგასახიჩროს, შეიძლება გათქმოინოს კიდეც, რომ არ გიყვარვარ. ტოტალიტარული რეჟიმის მეთაჭების ერთ-ერთი მთავარი მოტივი ხომ ეს იყო. შეიძლება გათქმოინონ კიდეც, რომ არ გიყვარვარ, მაგრამ ეს ვერაფერს შეცვლის. შენ უარყოფ ჩემ და მის სიყვარულს იმის გამო, რომ უკანასკნელ მომენტში ადამიანის პირველი მტერი მისივე ნერვებია. მაგრამ ეს ვერაფერს შეცვლის. ეს ვერ შეცვლის იმ ფაქტს, რომ გიყვარვარ. შენ უარყოფ იმიტომ, რომ ტკივილს ვერ გაუძლებ, მაგრამ მაინც გეყვარები. ამ წიგნიდან მეორე ფრაზა მახსოვს, თუმცა ამ უკანასკნელს ჩემს მეხსიერებაში ძალიან უფრთხილდები. მაშასადამე, ახლა ამ სიტყვებიდან გამომდინარე შეგვიძლია განვიხილოთ ფილმის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და საკვანძო ეპიზოდი. სცენა, როდესაც როდრიგესი იესოს ხატს ფეხს აბიჯებს. ეს ეპიზოდი თავისთავად გახდა მაყურებელს შორის განხეთქილების გაჩენის მიზეზი. რისი თქმა უნდა და სკორსეზეს ამ სცენით. მაყურებელი მთელი ფილმის განმავლობაში აკვირდება როდრიგესის მძიმე გზას. ყოველი განსაცდელის დადგომასთან ერთად ჩვენ მეტად ვაიგივებთ მის გზას და ცხოვრებას ქრისტეს გზასთან და ცხოვრებასთან. მაშასადამე, როდესაც უკანასკნელი გამოცდის, ანუ ხატზე დაბიჯების დრო მოდის, ჩვენ თითქმის დარწმუნებულნი ვართ, რომ საბოლოოდ როდრიგესი აზიაში მცხოვრები ქრისტიანებისთვის რწმენის სიმბოლოდ იქცევა და ამას მსხვერპლის გაღებით მოახერხებს. მაგრამ ხდება მოულოდნელი. ახალგაზრდა ბერი იესოს ხატს ფეხს ადგამს. თუმცა მანამდე ჩვენ ვხედავთ როდრიგესის გონებაში გაჩენილ ქრისტეს, რომელიც თავად მოუწოდებს მოწამეს ამ ქმედებისკენ. საინტერესოა, როგორ შეიძლება აიხსნას ეს სცენა. იესო მოცემულ მომენტში პირდაპირ როდრიგესის გულში იხედება და გრძნობს იმ სიყვარულს, რომელიც ბიჭს მასთან აკავშირებს. ამის პარალელურად ხედავს ყოყმანს, როგორ მოიქცეოდა მაცხოვარი ჩემს ადგილას, გაიღებდა მსხვერპლად რწმენას და გადაარჩენდა მის გვერდით მყოფ ქრისტიანებს, თუ მათ გაწირავდა და რწმენას შეინარჩუნებდა. და აი გაურკვევლობის ჟამს ღმერთი მას ეცხადება და მოუწოდებს, რომ ხატს დააბიჯოს. იესოს გზის გამეორება შეუძლებელია, ეს ადამიანის ძალებს აღემატება, თუმცა ყველა მორწმუნემ იმ მიმართულებით უნდა წარმართოს საკუთარი რწმენა, რომლითაც საჭირო თვლის, რომელიც ბოლომდე მიყვანასაც შეძლებს, და ასე იპოვოს ღმერთი. სანამ ფილმის უკანასკნელ კადრზე ვისაუბრებ, მინდა ამჯერად საქართველოს ისტორიიდან მოვიყვანო მაგალითი და გადმოგცეთ, თუ როგორ უპირისპირდება ამავდროულად კი ეხმიანება სიჩუმე ამ ისტორიებს. ამ შემთხვევაში ყურადღებას გავამახვილებ მოწამე აბოთბილელსა და წმინდა შუშანიკზე. ჰაგიოგრაფიულ თხზულებაში წმინდა მოწამე აბოთბილელი ბევრ სხვა ფაქტორთან ერთად ყურადღება გამახვილებულია იმაზე, რომ თუ რა გზებით ცდილობენ არაბები ქრისტიანთა გადმობირებას. ეს არის მოსყიდვა, დაშინება, ალმობიერი სიტყვა, ახალგაზრდობით გამოწვეული უმეცრება და ასე შემდეგ. რატომ არის არაბებისთვის მნიშვნელოვანი აბოს გადმობირება და ძველ რელიგიაზე მოქცევა და არა სიკვდილი? თუ მტერი შეძლებს და თბილელს კვლავ სარკინოზად აქცევს, ის ჭკვიანური გეგმით მიაღწევს და ქრისტიანთა რწმენას თუ სიმტკიცეს უდიდეს ნაპრალს გაუჩენს. ბუნებრივია, აბოს მხრიდან ქრისტიანობის ღალატი ძალიან ძლიერი მორალური დარტყმა იქნებოდა მორწმუნეებისთვის, ხოლო მისი სიკვდილი პირდაპირ ფრთებს შეასხავდა მერყევ მოსახლეობას და მათ სულს ერთიორად გააძლიერებდა. ამიტომ არაბი ამირასთვის პრიორიტეტი ბიჭის მოსყიდვაა და არა მოკვლა. იგივე თქმა შეგვიძლია შუშანიკის შემთხვევაშიც.
Vahtan Gorgasali, რომელიც ბუნებრივია იაკობ ხუცესის სახით შუშანიკის გვერდზე მუდამ დგას, უკვე ხვდება, რომ თედოპლის ტკბილი გარდაუვალია. Ეს მოწამე შუშანიკის გზა, რომელიც უნდა აღსრულდეს. Ამიტომ იგი ამ სიტუაციას ქვეყნის სასიკეთოდ იყენებს. Gorgasali ცდილობს თედოპლის მსხვერპლი რაც შეიძლება მასშტაბური გახადოს, უდიდესი მნიშვნელობა შესძინოს. Ამის პარალელურად კი მისი სიკვდილი პიტიახში დასაჭირად გამოიყენოს. Მაგრამ მოდი აქვე გავაკეთებ დანარც. Scorsese არც ცდილობს როდრიგესის ისტორია აბოთბილელის და შუშანიკის გზას დაუკავშიროს. Ara, ისქმნის სრულიად დამოუკიდებელ ამბავს, რომელიც დარჩება როგორც როდრიგესის გზა. Თუ იაკობ ხუცესისა და იოანე საბანისის პერსონაჟები ყველაფრისთვის მზად არიან, სკორსეზე პორტუგალიელი ბიჭის პიროვნებაში ერთად უყრის თავს მათ, ვისაც მართლა გულით უყარდა იესო, მაგრამ გადამწყვეტ მომენტში ვერ შეძლეს და ვერ აჯობეს საკუთარ ნერვულ სისტემას. Ახლა რაც შეეხება უშუალოდ ფილმის დასასრულს და უფრო კონკრეტულად უკანასკნელ კადრს, რომელმაც შემიძლია ვთქვა, რომ მოცემულ დასკვნამდე მიმიყვანა და ასე ვთქვა, თვალები ამიხილა. Ეს არის როდრიგესის კრემაციის სცენა და მის ხელში მოთავსებული ჯვარი. Diaz, სწორედ ეს დასასრული გახდა ყველაფრისთვის ნათელის მომფენი და დამაკვირგვინებელი. Ზუსტადაც რომ მოცემული კადრი ასხიებს იმ სიყვარულს ქრისტესადმი, რომელსაც როდრიგესი ხატზე ფეხის დაბიჯების დროს გრძნობდა. Ვფიქრობ, ბერი ყველაზე მეტად სწორედ ამ მომენტში გაძლიერდა. Სწორედ ამ დროს დაელაპარაკა იესო და ბოლო კადრი ერთგვარი მინიშნებაა. Კამერა სიმბოლურად მღვდლის გულში შედის, მის სიღრმეში და გვიჩვენებს, რომ მას გულში კვლავ ქრისტეს სიყვარული უდევს, ანუ ჯვარი, რომელიც ხელში მყარად უკავია. Irada chemtis Scorsese chanafikris shedga. Man machona zalyan mdzime da kompleksuri, magram amavdrovlat zlieri istoria. Ratkmaunda filmshi zalyan bevri detalia, romelze quratgebis gamokhulebat sheizleba. Me ubrolot gatmogetit is, ramats qolaze meta damafikra da chemshi azrda svodatskhoba gamoizuya. Filmis sichume unikaluria imkhrivats, rom is gvaizulebs situatsia shevafasot aramarto mesame pironebis perspektividan, aramet tamama davaqenot sakutari tavi protagonistebis adgilas. Და ამ გადმოსახედიდან გამსაჯოთ, დაუსვათ ჩვენს თავს ყველაზე მნიშვნელოვანი შეკითხვა. Და როგორ მოვიქცეოდი მე?